ხანდაზმული მოქალაქეებისთვის, რომლებიც პენსიით, უზრუნველყოფილ, სამომხმარებლო სესხებს იღებენ, კრედიტის განაკვეთი მაქსიმუმ 26% შეიძლება იყოს. ეს გადაწყვეტილება ვიცე-პრემიერის ხელმძღვანელობით გამართულმა უწყებათშორისმა კომისიამ მიიღო. სხდომას ოპოზიციის წევრები, სებ-ის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ელენე გოგბერაშვილიც დაესწრო კომისიის სხდომას და სწორედ ის ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ელენე, საღამომშვიდობის. რაც მაინტერესებს ვთქვათ და რაზეც მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება ამ შემთხვევაში და რაც მგონია რომ ყველაზე მეტად აინტერესებთ გადასახადის გადამკვლელებს არის ის გადაწყვეტილება, რა გადაწყვეტილებაც მიიღო კომისიამ და შენთან დავაზუსტებ თუ შეიძლება მიიღო თუ არა კომისიამ გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით რომ ახალი ტენდერის პირობებში ჩაიდება 15 მილიონიანი დაფინანსება რომელსაც მთავრობა გამარჯვებულ ბანკს დამატებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადაუხდის. რა არის გადაწყვეტილი ამ ეტაპზე? ელენე, დიახასია, ოღონდ მე მიწევს ეს დავადასტურო იმ განცხადებებით, რომელიც კომისიის სხდომის დასრულების შემდეგ მისმა წევრებმა გააკეთეს. ბუნებრივია, ველოდით, რომ განმარტებას თავად კომისიის თავმჯდომარე ლევან დავითაშვილი გააკეთებდა, თუმცა მთავრობის პრესსამსახურმა კომისიის სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ დავითაშვილის მხოლოდ კაბინეტში ჩაწერილი კომენტარი გაავრცელა, სადაც სუბსიდიის მოცულობაზე ის არ საუბრობს. კომისიის დღევანდელი გადაწყვეტილებით ფაქტობრივად დადასტურდა, რომ ლიბერტი ბანკის 100% განაკვეთი საპენსიო სესხებზე ნამდვილად იყო საბაზრო და იმისთვის რომ პროცენტმა დაიწიოს სახელმწიფო ხელოვნურად აპირებს ამ პროცესში ჩარევას. კერძოდ თუ კომისიის სხდომის მონაწილეთა კომენტარებს დავეყრდნობით, მთავრობამ გადაწყვიტა 15 მილიონი ლარი დაუსუბსიდიროს ყოველწლიურად პენსიების დარიგება იმ ბანკს, რომელიც ახალ ტენდერში გაიმარჯვებს. ამიტომაც მთავრობა საპენსიო სესხების 100% განაკვეთზე ჭერს აწესებს და ტენდერის ახალი პირობით მაქსიმალური 100% განაკვეთი 26%-ით განისაზღვრა, რაც მოქმედ კრედიტების განაკვეთში, ანუ 36%-ზე 10%-ული პუნქტით დაბალია. მნიშვნელოვანი გარემოება, რომ ამჟამად სახელმწიფო პენსიების დარიგების ადმინისტრირებაში ფულს არ იხდის და ამ ხარჯებს სრულად ლიბერტი ბანკი ფარავს. კომისიის წევრებმა დღეს განაცხადეს, რომ საპენსიო გასაცემლების ახალ კონკურსში მონაწილეობით ორი სისტემური ბანკია დაინტერესებული, ესენია ლიბერტი ბანკი და საქართველოს ბანკი, თუმცა რომელი მათგანისთვის არის მისაღები კონკურსის ახალი პირობები ჯერ უცნობია. კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება ახალი ტენდერი ერთი კვირის ვადაში გამოაცხადოს, ბანკებს კი ინტერესის გამოხატვა ერთი თვის განმავლობაში შეეძლებათ. თებერვლის ბოლოს გამოცხადდა ახალი კონკურსი. სოციალური მომსახურების აგენტო გამოაცხადებს ახალ კონკურსს. ერთვიანი კონკურსი იქნება, სადაც ბანკები მიიღებენ მონაწილეობას და დადასტურებულია სულ ორი ბანკისგან სურვილი და ინტერესი, რომ მიიღებენ ამაში მონაწილეობას. სახელმწიფო მზად არის, რომ ყოველ წელს პენსიონერთა პენსიების დარიგების მომსახურებისთვის 15 მილიონი გადაიხადოს და ეს არაფერი არ არის ერთ წლის განმავლობაში სახელმწიფოსთვის ეს სუბსიდია და ასევე შევთანხმდით, რომ კონკურენცია ბანკებს შორის იქნება სესხის პროცენტთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი რაც არის გადაწყვეტილი, რომ დღეს რომ ბანკები, უბრალოდ ლიბერტი ბანკი 26%-ში აძლევს პენსიონერებს სესხს, ჭერი იქნება 26%. ხელშეკრულებაში მოქმედშიც და ეხლაც დავტოვებთ, რომ ყველა ეს კომისიოს გარეშე მოხდება გატანა გამოტანა თანხების, მათ შორის გადარიცხვები პენსიონერებისთვის. მეორე პირობა იყო ეს, რომ მათ შორის ოვერდრაფტის ნაწილში, სადაც 5 მაგი, 7 მაგი და ჰქონდათ განსხვავებულ პროცენტებში, ეს დაიკეთება დაახლოებით 26%-ის ფარგლებში, ეს მნიშვნელოვანი სიახლეა. რაზეც ვერ შევთანხმდით არის ის, რომ პენსიონერს ჰქონდეს პენსიის, ასე ვთქვათ, საპენსიო მომსახურების ბანკის არჩევის თავისუფლებაც, რომ თუ უნდა სხვა ბანკში გადაიტანოს ეს პენსია. ამისთვის ბრძოლას ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად. დღეს გამართულ სხდომას ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. ისინი გამოთქვამენ ვარაუდს, რომ განახლებული პირობების გათვალისწინებით ბანკებს შესაძლოა არ ჰქონდეთ ინტერესი ტენდერში მიიღონ მონაწილეობა. გიორგი კეპულაძე, რომელიც საზოგადოება და ბანკებს წარმოადგენს, ღიად ამბობს, რომ საპენსიო სესხებზე 100% განაკვეთის ზედა ზღვარის დაწესებით სახელმწიფო ერევა საბაზრო პრინციპებში და ასევე, რომ არა 15 მილიონი ლარი სუბსიდირება ახალი სატენდერო პირობებით არცერთი სისტემური ბანკი არ დაინტერესდებოდა. რე
რეალურად ამ საკონკურსო პირობებით საპროცენტო განაკვეთები უნდა შეცვლეს. მაგრამ მე ვხედავ ერთ რისკს, რამდენად მისაღებია კომერციული ბანკებისთვის ეს არსებული პირობები, რადგან ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბანკის გარეშე პენსიებს ვერ დავარიგებთ. ხო, ანუ ბანკებს უნდა აინტერესებდეთ ის პირობები, რასაც სახელმწიფო მათ სთავაზობს. 15 მილიონი ლარი და თქვათ საპროცენტო განაკვეთი, რომელიც ბანკთა შორის განაკვეთს პლუს 15% არ უნდა აღემატებოდეს. ზედაზღვარის დაწესება, რა თქმა უნდა, არის ერთგვარი ჩარევა საბაზრო პრინციპებში, თუმცა რადგან სახელმწიფო ერთგვარ მონოპოლიას ანიჭებს იმ კომერციულ ბანკს, რომელიც თითქმის 7 წლის განმავლობაში, ჯერჯერობით ეს 7 წელი ჩაიდება საკონკურსო პირობებში და არიგებს პენსიას, ამიტომ სახელმწიფო თავის ბერკეტს დებს და ამ ზედაზღვარს აწესებს საპროცენტო განაკვეთის. ნახოთ, გამოჩნდება რამდენი კომერციული ბანკი დაინტერესდება, ისევ დაინტერესდება თუ არა ლიბერტი ბანკი ამ პირობებით. არის გარკვეული წილი, იმდენად შემზღუდავი პირობები ჩადებული, რომ რიგი ბანკები, მოხედველობაში აქვს სისტემური ბანკები, ვისაც შეუძლია თავი დაართვან პასუხისმგებლობებს, რომელსაც აკისრებს სახელმწიფო მიმართულებით. რიგმა ბანკებმა შესაძლებელია ინტერესი საერთოდ არ გამოთქვან ამ მიმართულებით და არ ჩაერთო პროცესში. აქედან გამომდინარე, მე ვგონებ რომ შესაძლებელია ეს პირობები იყოს გადასახედი. ამ ეტაპზე რთული სათქმელია კომისიას მოუწევს თუ არა საპენსიო გასაცემლების შესახებ სატენდერო პირობების შეცვლა, რადგან უცნობია რამდენად მისაღებია ის იმ ბანკებისთვის, რომლებიც გამოხატავენ ამჯერად ინტერესს. ამ თემაზე ჯერ განცხადება არც საქართველოს და არც ლიბერტი ბანკს არ გაუკეთებია. ელენე. კი ბატონო, ელენე, ძალიან დიდი მადლობა. ახლა უკვე კითხვები არის, რა თქმა უნდა, მთავრობის მიმართ. ლევან დავითაშვილს არ უსაუბრია თქვენთან, მედიასთან. ის შემოიფარგლა მხოლოდ, ვთქვათ, ერთი კომენტარის გავრცელებით, სადაც ისიც ვერ ამოვიკითხეთ, არის თუ არა მზად სახელმწიფო ბიუჯეტი და 15 მილიონი ლარი გადაუხადოს გადასახადების გადამკვლელების თანხა გადაუხადოს გამარჯვებულ ბანკს იმისთვის, რომ დაასუბსიდიროს და ვთქვათ, აი ამის ხარჯზეც შეამციროს საპენსიო სესხები. ცხადია, ჩვენ ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, მუშაობას ამ თემაზე და კითხვები აწი უკვე უნდა წავიდეს ალბათ მთავრობის მხრიდან. თუმცა აქვე მინდა ძალიან მოკლედ კითხო, ჩემი პირადი დამოკიდებულება არის, რომ ვთქვათ, ეს საპროცენტო, ამ საპროცენტო სესხების შემცირება, რა თქმა უნდა, იქნება, ასე ვთქვათ, ამ მოწყვლადი ჯგუფისთვის ცხადია შეგავათი, მაგრამ როგორ გგონია, რამდენად დიდი შეგავათი იქნება იმისთვის, რომ აი მთელი აი ამ ჭერის დაწესებით, მთელი 15 მილიონის ბიუჯეტიდან გაღების ხარჯზე მთავრობა მიიღოს ის კმაყოფილება ამ სეგმენტისგან, რა ტიპის კმაყოფილებასაც ის ელოდება და მათ შორის ბანკებმაც. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ დასაწყისში ვახსენეთ, რომ მედიასთან დღეს თავადამ კომისიის თავმჯდომარეს ლევან დავითაშვილს არ გაუკეთებია განმარტება, თუმცა მას შემდეგ, რაც გაავრცელა მთავრობის ადმინისტრაციამ კომისიის თავმჯდომარის განცხადება, BMG დაუკავშირდა მთავრობის ადმინისტრაციას. ჩვენ შევეცადეთ დაგვეზუსტებიენა, რამდენად მართებული იყო ის 15 მილიონი ლარი შესახებ სუბსიდიის სახით, რაც უნდა გამოყოს ამ შემთხვევაში მთავრობამ იმისთვის, რომ მოხდეს ფიქსირება პროცენტო განაკვეთის 26%-ზე. ჩვენ მთავრობის ადმინისტრაციამ და კონკრეტულად ეკონომიკის სამინისტროს პრესამსახურმა, როგორც ვიცით, ლევან დავითაშვილი ახლა ამჯერად იკავებს ასევე ეკონომიკის მინისტრის პოსტ, დაგვიდასტურა, რომ ნამდვილად არის საუბარი თვით 15 მილიონ ლარზე, რასაც უახლოეს პერიოდში გამოყოფს მთავრობა. ამ ეტაპზე მოკლედ ამის თქმა შეგვიძლია ამ თემაზე. კარგი, მადლობა, დიდი მადლობა ელენე, მადლობა ელენე გოგუბერაშვილს, მოკლედ და ლაკონურად ჩვენთვის კომისიის სხდომაზე დასწრების ეფექტის შექმნისთვის. საინტერესო განვითარება არის ნამდვილად საპენსიო სესხების მიმართულებით და, როგორც უკვე ვთქვი, ვაგრძელებთ, ცხადია, მუშაობას ამ მიმართულებით.